Kanun projekti, rok, milyonlaşı, Türk Bakanlığı başı, Rats'a Zeta Çevi, Sadyarov Mokhelebi, Şiravudin Umas. Kut Asamov Çevze, İkhen Bayevti, Sadyarov Mokhelebi. Ախա իմոնացիմები რომელიც გამოქვეყნებული იყო Facebook-ზე თუ ინტერნეტში TSS-ს საწარმოს მასალები გამოქვეყნებული ფოჩი როჯერ და უფრო მეტად უნდა შემცირდეს საჯარო მოხალების რაოდენობა იგივე ქუთაისში იგივე ბათუმში და ასე შემდეგ. მეორე მხრივ უნდა დაწესდეს ასევე ჭერი ბიუჯეტში სადაც მართლობაზე ხელისუფლების ხელფასებზე საჯარო მოხალების ხელფასებზე არ უნდა დაიხარჯოს თვიანი ბიუჯეტის მეოთხედზე მეტი. დღეს ფოთის ბიუჯეტში ხარჯება სამჯერ მეტი, მესამე, ფოთის ბიუჯეტის მესამედი. მსვლელი დაედება და დამთავრდება წინა საარჩევნოდ გამოყენება სახელმწიფო რესურსების, რაღაც ათასნაირი პროგრამის ვიგონებდნენ დასაქმების პროგრამებს, როგორც ბიუჯეტიდან ფინანსდება, განსაკუთრებით თბილი შეხვდება ეს. თუ გასულ ხალხი ესე იყო დასაქმებული, არ იცოდნენ რა ზეიმენ დასაქმებულება. მეორე ის რომ манипулируება საშტატო ერთეულები რასაც გაკონცლა დღეს აქვს ანგელოვი გაუბოდის ახალი ხელისუფლება გაუშვებენ შემდეგ მოიპანებენ სასურველს თუ რა манипулируება მოკლედ საშტატო ერთეულები და ასე შეიზღუდება მაქსიმალურად და რაც თავარია ის პრინციპი რაც არის უპირობო ოცნებები საჯარო მოხელისათვის რომელიც ხანძრივად მუშაობდა სამსახურში და წლების განმავლობაში აგროვებს კვალიფიკაციას ეს პრინციპი უფრო ადვილად გასაგებია როგორც ეს პროცესი უკვე დაიწყება ეს ახლა არ მოხდება, ეს იქნება ადგილობრივ არჩევნების წინაშე რომ შემდეგაც უბრალოდ ვერ გეტყვით, მაგრამ როგორც ეს პროცესი დაიწყება, უნდა შევთვით მაქსიმალურად სამჟეულობა და ამას უნდა რეგიონებში უნდა მოხდეს ამის გახილვები. ახლა უნდა შევთვით არა მარტო თვითმმართველობები და თემატური თვითმმართველობის ის ასოციაცია, რაც არსებობს, რომელიც მე ნაკლებად ლეგიტიმურად მიმაჩნია. არა რეგიონებში არსებული არასამთავრობოების, რეგიონებში არსებული პარტიის რეგიონალური ორგანიზაციების წარმომადგენლები და საზოგადოების აქტიური წარმომადგენლები და ერთად უნდა მოხდეს ამის გახელვა. თუმცა აქ უნდა როგორ წარიმართება ეს პროცესი ამასაც მნიშვნელობა შეიძლება ადამიანები გაუშვათ საჯარო სამსახურებიდან, მაგრამ მაქსიმალურად შეეწყოს ხელი. რაღაცა პროგრამების კი შეიძლება თქვა, როგორც არის თქვა დასახება ფერ დონილებ წარიმართება შეიძლება ის პროგრამები არის ესეთი, მსგავსი პროგრამები შეიძლება შემუშავდეს ეს ხალხი ნელ-ნელა გადაყვანილ იქნას კერძო სექტორში.